ძალიან დიდი მადლობა და მე არაერთხელ მithქვამს თქვენთვის და ყოველთვის დიდი პატივია ჩვენთვის თქვენი მასპინძლობა სტუდიაში. შევაჯამებთ საშუალო ხელფასის ზრდას და ინფლაციის დინამიკას, რომელიც საქსტარტმა გამოაქვეყნა, როგორია ბიზნეს სექტორის მოლოდინები 2026 წელს. თუმცა სანამ მანდამდე მივალთ, მინდა გკითხოთ, როგორი იყო 2025 წელი ქართული ბიზნეს სექტორისთვის, როგორი იყო კომპანია დიოსთვის, რა ძირითადი ასპექტები გამოიკვეთა და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე გადავალთ მომდევნო წელს. მადლობა ძალიან დიდი იგა მოწვევისთვის, მივესალმებით ელემაყურებელს, დილამშვიდობის და ყველას. ხო, 2025 წელი საკმაოდ ესეთი მოულოდნელობით ახსავსე წელი იყო, რომელსაც გადმოყვა 2024-ის ეს მოვლენები, რომელიც საქართველოში განვითარდა. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან არასტაბილურად გამოიყურებოდა 2025 არ ვიცოდით როგორი ასე ვთქვათ განვითარება შეიძლება ყოფილიყო, შეიმჩნეოდა მოსახლეობის აქტივობის შედარებით შემცირება ისეთ პროდუქტებზე, რაც არ არის პირველი მოხმარების საგნები, მათ შორის მშენებლობის სექტორში, ვთქვათ ბინების და ვთქვათ სახლების რემონტის და ასე შემდეგ. ანუ ამ მიმართულებით ბაზარი არ გასდილა. შესაბამისად, ჩვენი კომპანიისთვის ეს წელი იყო საკმაოდ ესე ვთქვათ გამოწვევებით ახსავსე, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ უკვე თქვენ სწორედ ძალიან 30 წლის ხდებით სულ მალე, უკვე ბევრჯერ მოხდა ჩვენი კომპანიის ისტორიაში სხვა ტიპის გამოწვევები და პრინციპში მომზადებულები შევხვდით ამას ყველაფერს. არ იყო ჩვენთვის ესე ვთქვათ განსაკუთრებულად რთული ამ გამოწვევების გადალახვა შეტანებით შენელებული ეკონომიკის პირობებში, ასე რომ საბოლოო ჯამში მაინც მოყოფილები ვართ, შედარებით მცირეოდენი მცირე ასე ვთქვათ კრება გვაქვს ვიდრე 2024-ში, თუმცა ეს იმ პირობებთან შედარებით, რაც საქართველოში შეიქმნა, ნამდვილად კარგი შედეგია და გვაქვს იმედი, რომ შემდეგ წელიწადს ასე ვთქვათ ამ ჩამორჩენას ამოვკავშირებთ. ბატონ თამაზ, საქსტარტმა გამოაქვეყნა მონაცემები, რომლის მიხედვითაც მესამე კვარტალში საშუალო ხელფასმა შეადგინა 2261,6 ლარი. ეს არის 10,4%-იანი მატება წინა წლის მესამე კვარტალთან შედარებით. თან გვაქვს ინფლაციის მონაცემები, რომელიც შეადგენს გასულ თვეში 4,8%-ს, მაგრამ ოქტომბერთან შედარებით მცირე კლებაა, რაც ტენდენციას გვაძლევს 5,2%-დან. მაინც თარგეტთან ახლოს არის. აი ამ ჭრილში მინდა გკითხოთ, რომ აი როგორია მაინც აი ინფლაცია, მაღალი ინფლაცია, თარგეტს გადაცილებული ინფლაცია ბიზნეს სექტორისთვის. როგორი გამოწვევაა თქვენთვის და რამდენად არის ეს ინფლაციური მაჩვენებელი წინაპირობა იმის, რომ ხედავთ, რომ აგერ საშუალო ხელფასიც ქვეყნის მასშტაბით გაზრდილია. კი, ბოლო წლებში ინფლაცია საკმაოდ ნეგატიურად მოქმედებს, რა თქმა უნდა, მოსახლეობისთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ ინფლაცია ღირსიერად მოქმედებს ფასებზე, ხოლო ხელფასების მატება არ ხდება მომენტალურად, შეიძლება იყოს წელიწადში ერთხელ მაგალითად, ხო? და სრული გადალაგება ჭირდება თქვენ. იმიტომ რომ ბიზნესი არ არის ესეთი ვერ შეძლებს ესე სწრაფად რეაგირება მოახდინოს ინფლაციის ზრდასთან და ზრდის შესაბამისად ხელფასებთან მიმართებაში. ინფლაცია ჩვენთან იმიტომ არის, რომ პრაქტიკულად ჩვენ მაინც ვართ ჯერ და კიდევ კარგი ხანი დამრჩებით იმპორტის ქვეყანა. სოფლიოში ფასების სხვადასხვა პროდუქციაზე იზრდება, იმიტომ რომ არასტაბილური გარემოა მთელ ევროზონაში, მათ შორის ამერიკაშიც. აქედან გამომდინარე, ძალიან მოწყვლადია ჩვენი ეკონომიკა გარე ფაქტორებთან მიმართებაში. ლარის კურსი მეტნაკლებად სტაბილურია, მაგრამ როგორც ჩანს, მაინც გარე ფაქტორები, ანუ ის პროდუქცია, რომელიც ჩვენთან იყიდება 90% არის უცხოეთიდან შემოსული, საქართველოში ძალიან ცოტა პროდუქცია იწარმოება. აქედან გამომდინარე, ფასები იზრდება, ბიზნესისთვის არის სერიოზული გამოწვევა, იმიტომ რომ დამიჯერეთ თითოეული ესე ვთქვათ წარმატებული ნორმალური ბიზნესისთვის ეს არის პრიორიტეტი, რომ მოსახლეობის დასაქმებულის ინტერესები იყოს გათვალისწინებული. ზოგადად ბიზნესში არის სამი აქტიური ესე ვთქვათ მონაწილე, ეს არის მოხმარებელი, ეს არის დასაქმებული და ეს არის დასაქმებული. არსებობს პასიური მონაწილე, ეს არის სახელმწიფო, რომელიც განასახადებს იღებს, მაგრამ პასიურად მონაწილეობს და აი ბიზნესის ესე ვთქვათ მმართველის თავარი ამოცანა არის, რომ ეს სამივე ეგრეთ წოდებული stakeholder-ი ან მონაწილე იყოს დაკმაყოფილებული.
შესაბამისად ეს ოქროს შუალედის მოძებნა არის თავარი ამოცანა თითოეული ბიზნესის მმართველის, იმიტომ რომ არის ზეწოლა მომხმარებლის მხრიდან ფასებთან მიმართებაში, რომ თქვა ისინი ეძებენ საუკეთესო ფასის პროდუქციას, არის მოთხოვნა ინფლაციიდან გამომდინარე ზოგადად თქვა დასაქმებულის მხრიდან რომ მისი ხელფასი იყოს ადეკვატური და ასევე არის კომპანიის ესე ვთქვათ მესვეულ ფლობელი, რომელსაც აქვს დაინტერესება რომ იყოს კომპანია მომგებიანი, რათა მან მოახერხოს თავისი ბიზნესის განხორციელება. ამიტომ ეს არის ძალიან რთული გამოწვევა ბოლო წლებში ბიზნესის წინაშე და რაღაცნაირად ეს ბიზნესი ახერხებს, ზოგი ახერხებს წარმატებით, ზოგი ვერ ახერხებს და შესაბამისად ბევრი პრობლემის წინაშე დგას. აი ამ პრობლემის გადალახვას. რაც შეეხება ზოგადად საშუალო ხელფასს, ეს არის რაც ჩვენთან არის გავრცელებული ეს მონაცემები. თლად რატომ არ არის რომ თქვა, რატომ არ ჩანს რომ ეს აისახება თქვა მოსახლეობის დიდ რაოდენობაზე. ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენი ეკონომიკა არის ძალიან დაბალპროდუქტიული. ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული ადამიანის მიერ გამომუშავებული პროდუქცია არის ცოტა. შესაბამისად, ბევრი არის თვითდასაქმებული, ბევრი არის დაბალბაჟიანი ბიზნესი, შესაბამისად, ხელფასების მასობრივ ხელფასებზე ეს არ აისახება. კი, იმიტომ რომ ბატონო თამაში, ჩაგეჭირებთ, უბრალოდ მინდა რომ გავამდიდრო თქვენი პათოსი, ხედავთ რომ გარკვეული მიმართულებები ინფორმაცია და ტექნოლოგიებში ეს 4200 წელს და კი ბატონო, სამთომოპრობებით მრეწველობაში შესაბამისად ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე რომ ეს ყველაფერი რაღაც ინკლუზიური იყოს, არ იქნება, იმიტომ რომ აი როგორც ახსენეთ, პირობითად $10,000 მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე გვაქვს, ჯერ კიდევ დაბალი მარგიქმედების კოეფიციენტი გვაქვს, კი ბატონო. ხო, ამიტომ არსებობს კიდევ რამდენი სხვა მონაცემები, მაგალითად მედიანური ხელფასი, რომელიც ასახავს შუაში მდგომ ხელფასს და კიდევ უფრო ესე ვთქვათ საინტერესო, უფრო სუსტი მონაცემები, ეს არის მოდალური ხელფასი, რომელიც გასაზღვრავს ყველაზე მეტი მოსახლეობის ყველაზე მეტი რაოდენობა 50%-ზე მეტი რა ხელფასს იღებს და საქართველოში ეს არის დაახლოებით 1000 ლარი. შესაბამისად, იქ ზრდა, ასე ვთქვათ, ეს არ ჩანს, ეს არის სამწუხაროდ ჩვენი ეკონომიკის, ასე ვთქვათ, პრობლემა, ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს ეკონომიკა განვითარდეს უფრო ტექნოლოგიების კუთხით, წარმოების კუთხით, ვინაიდან წარმოებაში ყოველთვის არის უფრო ადვილი მისაღწევი მაღალი წარმატება და მაღალი შემოსავლიანობა. აქედან გამომდინარე, როდესაც რუკი განვითარდება საქართველოს ეკონომიკა მიმართულებით შესაბამისად ხელფასების ზრდა, მათ შორის მედიალური ხელფასი და უფრო ბატონ თამაზ, ვინაიდან წელს ვაჯამებთ, მინდა რომ თქვენი სტუმრობაც გამოვიყენო და ჩვენ ბიზნეს გადაცემა ვართ აბსოლუტურად 100%-ით და ჩვენ ვაშუქებთ ყოველთვის რა თქმა უნდა ბიზნესს და ჩვენი მაყურებლები ძირითადად ის სექტორი არიან, რომლებიც ან ბიზნესმენები არიან, ან ბიზნეს პროცესებით დაინტერესებული. თავარი პრობლემა აი ამ მთელი წლის განმავლობაში ამ გადაცემიდან გამომდინარეც ბიზნესმენებთან ურთიერთობიდან გამომდინარეც თავარი პრობლემა დღეს მე რომ მკითხოთ რას განიცდის ქართული ბიზნესი, რასაც ბიზნესმენები უმეტესად უჩივიან, არის კვალიფიციური კადრები და სამუშაო ძალაზე გამოწვევა. როგორი იყო 2025 ამ მხრივ თქვენი შეფასებით, იყო თუ არა რაიმე განსხვავება, იყო თუ არა რაიმე ძვრები, თუ ვართ ისევ იმ პარადიგმაში, რომ გვაქვს პრობლემა და ეს განგრძობადია? ხო, ეს პრობლემა დაიწყო კოვიდის შემდეგ, ძალიან აქტიურად გამოჩნდა, გადალაგება მოხდა ეკონომიკაში, ბევრმა ადამიანმა, ძალიან ბევრმა ადამიანმა ამ პერიოდში დატოვა საქართველოს, რაც მკვეთრად უარყოფითად აისახა, რა თქმა უნდა, კომპანიებისთვის, ზოგადად ეკონომიკისთვის. ეს გამოწვევა კვლავ არსებობს და ფიქრობ, რომ შემდეგი წლები ეს გაგრძელდება და შესაბამისად ბიზნესს მოუწევს რაღაცა ესე ვთქვათ, გამოსავლის მოძიება. ერთი არის, რომ ვთქვათ, გაიზარდოს ხელფასები, მაგრამ აქ როგორც თქვით, არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენთან არის დაბალ მარჟიანი და დაბალ პროდუქტიული ბიზნესი და ეს რთულია ყველგან მოხდეს რაღაცა გარკვეულ, როგორც ჩვენ ვახსენეთ, გარკვეულ სეგმენტებში შეიძლება მოხდეს, მაგრამ არა ყველგან. არსებობს გამოსავალი, ვთქვათ, ჩანაცვლება მოხდეს, ანუ უცხოეთიდან შემოსული სამუშაო ძალის საშუალებით. რაც რა თქმა უნდა ნორმალურია, როდესაც ბაზარი ითხოვს, ხედავთ რომ უკვე ძალიან ბევრი უცხოელია დასაქმებული, ვთქვათ, delivery service-ში და მშენებლობაში განსაკუთრებით. ამიტომ ეს არის ხოლო არა ეს ამასთან დაკავშირებით უნდა იზრუნოს არა მხოლოდ ბიზნესმენ, რომ ბიზნესი საბაზრო მოთხოვნებიდან გამომდინარე იმოქმედებს, მაგრამ ქვეყნის პოლიტიკა უნდა იყოს ისეთი, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი მოსახლეობის საქართველოში დაკავება.
და ეს ხშირ შემთხვევაში არ არის გამოწვეული მხოლოდ შემოსავლების გამო, უფრო მეტად ჩემი აზრით მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომელიც საქართველოს ტოვებს, მათ შორის პროფესიონალები, არის გამოწვეული, რომ მათ აღარ ჯერათ ქვეყნის მომავლის და ქვეყნის პერსპექტივის. ანუ მათ უნდათ რომ რაღაც სხვაგან, ასე ვთქვათ, ნახონ თავისი, ასე ვთქვათ, განვითარებას, ხედავენ თავის მომავალს, ხედავენ სხვაგან, ვინაიდან აქ საკმაოდ უკვე დიდი ხანია ძალიან, ასე ვთქვათ, მოქმედებს ეს გარემო, ეს შექმნილი სიტუაცია ადამიანებზე ძალიან მოქმედებს და ადამიანები უბრალოდ დაიღალნენ ამ ყველაფრით და რაღაც, ასე ვთქვათ, უნდათ რომ თავი დაახციონ ამ პრობლემებს. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა, მათ შორის დემოგრაფიული კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, დემოგრაფიულად საქართველოს მოსახლეობა არ იზრდება, საქართველოში ცხოვრები მოქალაქეების ხარჯზე. მიგრაციის ეფექტი და კი ბატონო, რუსეთ-უკრაინის ომმაც რა თქმა უნდა წაახალისა ეს ყველაფერი. ბატონ თამაზ, ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებები გვაქვს და მაინტერესებს როგორ რეაგირებს ამაზე ბიზნესი, ანუ ავტომატურად მინდა გადავიდე და დავასრულო ამ შეკითხვით ჩვენი გადაცემა 2026 წლის თქვენი მოლოდინები. ჩვენ გვაქვს გარკვეული კონტურები მოხაზული, როგორი იქნება მიმდინარე წელი, იგივე ევროკომისიის, IMF-ის, მსოფლიო ბანკის პროგნოზით, ეს იქნება დაახლოებით 7% და 7.9%-მდე. საუკეთესო მაჩვენებელი მაინც ევროკომისიას აქვს 7.3%. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს გადადინების ეფექტიც ექნება და მომავალი წელი საშუალოდ 6%-იან ეკონომიკურ ზრდას 2026-ში პროგნოზირებენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები. აი, როგორ ხედავთ ბიზნესი და რამდენად უყურებთ ამ მონაცემებს მომავალი წლის დაგეგმვისას? შესაბამისად, მინდა ლოგიკურად გადავიდე, რომ თქვენი მოლოდინი გავიგო, რას ელოდებით 2026 წელს? დიახ, ეკონომიკური ზრდა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და თითოეული ბიზნესი ამას უყურებს რაღაცა, ესე ვთქვათ, ძალიან ისეთი მოლოდინით. ეს 7%-ის არის ნორმალური და კარგი მაჩვენებელი იმ პირობებში, რაც პირობებშიც მოგვიწია ცხოვრება ამ წელს. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ეს არის კარგი მაჩვენებელი, უკეთესია რა თქმა უნდა მეტი იყოს, მაგრამ ყოველთვის ვერ მოხერხდება, რომ იყოს ორნიშნა ზრდა, შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ შენარჩუნდეს ეს და მომავალ წელსაც მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია მივიღოთ ჩვენ წარმოების მიმართულებით, როგორც აღნიშნეთ, მნიშვნელოვანია წარმოების დარგის განვითარება, მშენებლობა, თქვათ, ვაჭრობა, ეს არ არის ქვეყნის მდგრადი განვითარების წინაპირობა, მდგრადი განვითარების წინაპირობა, ეს არის წარმოების სექტორის განვითარება, ვინაიდან ეს არის სტაბილური, ეს არის სეზონზე დამოკიდებული და შესაბამისად ეს ყველა წარმატებული ქვეყანა, ყველა განვითარებული ქვეყანა, ეს არის წარმოებაზე დაფუძნებული ეკონომიკის ქვეყნები. აქედან გამომდინარე, მე ვისურვებდი, რომ ამ მიმართულებით უფრო მეტი ნაბიჯი გადადგინდა, უფრო მიმზიდველი იყოს ინვესტორებისთვის ჩვენი ქვეყანა, განსაკუთრებით იმათთვის, ვისაც უნდა წარმოებების გამოტანა უცხოეთიდან. ბატონ თამაზ, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ყოველთვის გვიხარია თქვენი სტუმრობა არაჩვეულებრივი ანალიზით. მე ვისურვებდი, რომ როცა გავხსნით უკვე 2026 წელს, მაშინაც გვესტუმროთ და კიდევ უფრო უკეთესად მოვხაზოთ 2026 წლის პროგნოზები და კონტურები ჩვენი მაყურებლისთვის. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის.